ना खा रही थी तेरका भी ესარის რუშელაიმის გარეუბანი ბეთლეხემი არაბების დასახლება. ფოვორას მშვიდეა, არც პანიკაა და არც პროპაგანდაა და არც არაფერი. ყველაფერი კარგადაა და ფიქსია და სიჩუმე და სიმწყალე. ხო? ხო თავს უნდა დავდივარ. ავი სიმწყალე. არავინ არაფერს არ მოუნია პირიქით, გასწავლია სადღაა. რამდენი აუშენებელი ადგილებიცაა პრიალენბერგი. ხედავ, გადახედე. აი, კიდე დასახლებაცაა. კიდე რამდენი გაიბა შეემატება. ხედა რა რა ცხოვრობენ არაბები. დასახლება ერუშალაიმის გარეუბანი. აქაც ახალი შენობებია ეს. კაი დიდი ლამაზი შენობებია. კაინდე. არაბების წერა ეს სფერები დასახლება. არა, აქ არაბების დასახლება ერუშალაიმის გარეუბანია. არაბის სახლი ჩასაგებდა. უწვია შეშა ზავთაში ხმარობენ. ეს არის აქ საკრისტიანო ეკლესიები. აი ბევრი რომელიც ჩანს. ბეთლეხემშია, საათიშო დაიბადა. სადაც დაიბადა აქ იესო ქრისტე. ხო. ეს არის. ო! მოდია. მე არ ვიცი რას მეუბნები, მიდი რა. ეს არის საქრისტიანო ეკლესია. ვინ მალე? რას უნდა გიწევ შეხება? Thank you.
Ça va être quoi?